Ეროვნულმა ბიბლიოთეკამ უძველესი გამოცემების იშვიათი ეგზემპლარები მიიღო. ვახტანგ მეექვსის სტამბაში დაწერილი რამდენიმე წიგნი და მეოცე საუკუნის ქართული ლიტერატურული ჟურნალის უნიკალური ეგზემპლარები ბიბლიოთეკას კერძო კოლექციონერმა გადასცა. გამოცემებს ეროვნულ ბიბლიოთეკაში აღადგენენ იგეგმება მისი ციფრული ვერსიების მომზადებაც. Ეს არის აშურიეს 4, რომელსაც აქვს თვითონ საგამომცემლო ყდა, თუ დააკვირდებით, ეს ყდა არის დანევიჩის გაფორმებული და არის ერთ-ერთი იშვიათი და ყველაზე ძვირადღირებული წიგნი, რაც კი აქამდე თუ ჟურნალი, რაც კი აქამდე გამოცემულა საქართველოში. ძვირადღირებულ სამგამოცემას არა მისი ასაკი, არამედ მისი შექმნის იდეა ხდის. H2SO4 1924 წელს საქართველოში დაარსებული პირველი ფუტურისტული ჟურნალის ერთადერთი გამოცემა. ქართველი ფუტურისტები თვლიდნენ, რომ ქართულ პოეზიაში ზიაში არსებული გაფუჭებული ჰაერი ფუტურისტული ხელოვნებით უნდა განწმენდილიყო. გამოცემას გოგირდმჟავას სახელიც ამიტომ შეურჩიეს. ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდში მისი ანალოგი მოიძებნება, თუმცა არა ასეთი სრულყოფილი სახით. თითქმის უდანაკარგოდ შენახული ასლოვანი ჟურნალი ახლა პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საკუთრებაა. სტანევიჩმა 60-იან წლებში შეიტანა ფუტურისტული გამოცემების კატალოგში, რომელზედაც არის ნადირობა დღეს მთელს საქართველოში და ეძებენ ამ გამოცემებს და მიაქვს საზღვარგარეთ. Да, что я с гамотсема, там есть такой тогдаши аракконда, а есть. Конда, макрам кдитарк. Кдитарк конда, хо, да, да, сад там есть функция, кам гамотсема, что там ти есть гамотсема, что да, гумата, что я укрывал бедняребим. А ты улобит уишвете с гамотсема шорисарис, и с этой гамотсема бить сром, лобить сером нули библиотеки с пандапши, а кам дедат сули аркопила. Канса кутробит нишнолования пурцла биром литат сакартолоши бежудис история и треба. Уникалур коллекция ши картули золна бежди гамотсема би, матчорис вахтанг мейкусис стампис гамотсема. Ама ჩვენ реставрацияс гаукатებ და ვერცი ცნობ თუ როგორი იქნება. Ну, ასეთ მდგომარეობაშია შეჭმული და ძალიან მძიმე მდგომარეობაშია, მაგრამ ну, აი დავითნი, кай მდგომარეობაშია ეს. Раритетული და იშვიათი გამოცემები კერძო კოლექციონერმა თერჯოლის მუნიციპალიტეტის ბიბლიოთეკას გადასცა. ბიბლიოგრაფიულ იშვიათობად ქცეული გამოცემების ეროვნული ბიბლიოთეკისთვის გადაცემა კი საქართველოს პარლამენტის დეპუტატის სიმონ ნოზაძის ძალისხმევით გახდა შესაძლებელი. ბიბლიოთეკის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ფონდისთვის მართლაც განსაკუთრებული და გამორჩეული შენაძენია. ეს არქივი შედგება სამი ნაწილისაგან. ეს არის ძველნაბეჭდი წიგნები, რომელიც იწყება 1709 წლის სახარებიდან. Რომელიც ძალიან მძიმე მდგომარეობაშია, მაგრამ ნუ არსებობს და ეს არის ძეგლი, პირველი ქართული ნაბეჭდი გამოცემა არის საქართველოში დაბეჭდილი თბილისში. შემდგომში არის ერეკლე მეფის გამოცემები, მეორე ნაწილი არის მე-19 საუკუნის გამოცემები, რომელიც საინტერესო ავტოგრაფები. Სპეციალისტები ახლა ამ უნიკალური გამოცემების დეტალურ შესწავლას იწყებენ, რის შემდეგაც რესტავრაციას ჩაუტარებენ. ეს ყველა გამოცემა არის რარიტეტული ფონდის ნაწილი, რომელსაც ჩაუტარდება რესტავრაცია და სპეციალურად ამ მნიშვნელოვანი ამბის აღსანიშნავად აქვე ეროვნულ ბიბლიოთეკაში მოვაწყობთ დიდ გამოფენას. ასევე ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს გამოცემები გავაციფროთ და ელექტრონული ვერსიები ჩვენს ელექტრონულ ბიბლიოთეკაზე დავკიდოთ. Реставрация раритетул გამოცემებს სიცოცხლეს გაუხანგრძლივებს, რის შემდეგაც ყველა მათგანი ბიბლიოთეკის იშვიათ გამოცემათა ფონდში დაიდებს ბინას.